საღამოშუბის სულფასო მეგობრებო ჩვენ გადავწყვიტეთ რომ რეგლამენტი ხუთშაბათის შეხვედრებისა ცოტა შევცვალოთ გამომდინარე ზაფხულის კლიმატური პირობებიდან და აგრეთვე ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატიდან გვექნება 9:30 საათი და 9:30 საათში მოასწრებთ თავარი თემების გაშლას კითხვებზე პასუხის გაცემას დამშვიდობებას და მე ისევ ახლიდან შეხვედრას კაიამბები და კაიამბავე დღეს ნამდვილად გვაქვს ხელისუფლებამ როგორც ვამბობდით დაიწყო ჩამოშლა გადააყენეს პრემიერ-მინისტრი ეხლა რამდენად იყოს პრემიერ-მინისტრი კიდევ სხვა საკითხია და დანიშნეს ახალი ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი მაგრამ ბიძინევანიშვილის დიქტატურა ოლიგარქიული გრძელდება დიქტატურა უკვე აღარ არის ისეთი გაბუქებული და ხატოვანი სიტყვა. მას შემდეგ რაც მშვიდობიანი მომიტინგეები რუსთავის პროსპექტზე შვილმოკლული მამები დაარბია, მათი კარვები საზემო ვითარებაში და სრული სამხედრო ოპერატიული ძალების გამოყენებით აიღო. ის უკვე შეემატა დიქტატორთა მწკრივს და ევროპის რუკაზე გაჩნდა ახალი დიქტატორი, რომელსაც ხოთაშორის იდეა და идеოლოგია კი არ გააჩნია და ამიტომაა დიქტატორი. საკუთარი ქონებისა და მილიარდების დასაცავად გამოიყენა სახელმწიფო იძულებითი აპარატი, მთელი პოლიტიკური რესურსი და ჩვენ კვლავ დგავართ ამოცანის წინაშე. რომ თავრობის შეცვლა უშენ თქვი კიდევაც დაიტაცეს ოფიციალურად ჩარდალეული თავრობა ამეთქი, იმიტომ ეს ისტორიულად მოდიოდა ასე თერდალეულები, რომლებმაც ჩაუყარეს საფუძველი ქართულ სახელმწიფოებრიობას აღორძინეს, ანუ ქართული რენესანსი დაიწყეს კულტურაშიც მათ შორის მე-19 საუკუნეში. მე პროდასავლელებს ეძახდნენ ერთი პერიოდი პოტომაკ დალეულებს, ეს არის ულამაზესი მდინარე მოგხსენებათ ვაშინგტონთან, ვაშინგტონში პროფესორად და აი თქვათ ახლა უკვე გამოჩნდა სამწუხაროდ აი ეს შარდალეულობის პრობლემა. ეს არ არის მარტო ასე უხეში შედარება გამოყენებული ვიღაცის შეურაცხყოფისათვის, ფაქტის სახეზია მართველი პარტიის რეგიონალური ლიდერი, მარნეულის რაიონის მერი, როგორც ადრე ერქვა გამგებელი, კრიტიკის გამო თავის ყოფილი თანაპარტიელს აიძულებს რომ საკუთარი ღირსება შეურაცხყოს, საკუთარი მეუღლის ღირსება შეურაცხყოს და მერე შარდი წაიშვა სახეს. ეს არ მოუფიქრებია ფაშისტებს, ბოლშევიკებს და ინკვიზიტორებს ერთად. და მე ყველაზე მეტად განმაცვიფრა აი ამ მარნეულის, როგორი აბაზოვი ხო, მერის ბიოგრაფიულმა მონაკვეთებმა. ეხლა ის აღარ გამკვირვებია, რომ ივანიშვილი ელიტა ბურჯში მუშაობდა და მისი ბიზნესის სფეროში გაიარა მომავალი სახელმწიფო მოღვაწეობისათვის საჭირო ატესტაცია ბჭყალებში. თურქეთის უშიშროების აკადემიის კურსდამთავრებულია კაცი. ანუ თურქეთის სპეცსამსახურების ოფიცერია. და ნიშნავენ მას ქვემოქართლის რეგიონის უფროსად ფაქტიურად. იმ ფონზე და იმ დროს, როდესაც ჯერ ერთი არც ერთი სახელმწიფო სხვა ქვეყნის სპეცსამსახურის მუშაკს არ დანიშნავს სახელმწიფო სამსახურში, ეს არის მსოფლიო აქსიომა, რაც არ უნდა კაი ურთიერთობა ჰქონდეთ ამ სახელმწიფოებს ერთმანეთთან. იმიტომ რომ სპეცსამსახური მაინც რა თქმა უნდა ინფორმაციის გამტანი და საკუთარი პატრონების დავალებათა შემსრულებელია. ეს ერთი. და მეორე, აი თურქეთის უშიშროების აკადემიაში, რომელიც ანკარაში მდებარეობს, მსმენელებს ასწავლიან იმას, რომ აი ეს პანთურქიზმი გახლავთ რეალური სამოქმედო ფრონტი მათთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ სტამბულიდან ალტაის მხარემდე პანთურქული სამყარო უნდა მოვიდეს მობილიზებაში, მოქმედებაში, გაერთიანებაში და ის ძველი ოსმალური ოტომანთა იმპერიის იდეები უნდა იქნას განხორციელებული და მას არ მალავს არც ერდოღანი, არც იმის დავით ოღლუებქვა ხო, არც ეს მეულუდ ოღლუ თუ ჩაუჩ ოღლუა საგარეო საქმეთა მინისტრი, ამას ისე ირიბა და ისე ამბობენ, მაგრამ თურქეთის უშიშროების აკადემიაში ეს ოფიციალური იდეოლოგია და ამ აკადემიის კურსდამთავრებული აიღეს
და დანიშნეს სტრატეგიული ადგილი სტრატეგიული კუთხის ხელმძღვანელად იმისათვის, რომ ეს პანთურქული იდეები კარგად გავრცელებინა, გამოვრცელებინა იმ მოსახლეობასა თუ გარემოში. ნაცვლად იმისა, რომ იქ უამრავი საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელია, ღირსეული, თავისუფლად მოაზროვნე, საქართველოს პატრიოტი, აზერბაიჯანელი ხალხის პატრიოტი. ნაცვლად იმისა, რომ ისინი წამოქაჩოთ, ასე ვთქვათ, დავაწინაურდოთ და გამოაჩინოთ, აი რა დონემდე მიდის ბიძინა ივანიშვილის ავამტყოფული ტაცებლური სურვილი შოს, რაც შეიძლება დიდი მოგება. და ამ შემთხვევაში ეს გარიგება, მე დარწმუნებული ვარ ამაში, თუ რა მესმის პოლიტიკურად და თქვა სიტუაციურად, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი Turkish Airlines-ში რო იყიდა აქციები და ასევე მილიონებს ქაფავს იქიდან და ეს მონოპოლისტი ავიაკომპანია რო ტყავს გაძრობს და აეროპორტის შენობიდან თვითფრინავში მისვლამდე კიდე 40 ევროს გვახდევინებს, ეს არის ასეულობით მილიონი. და კომპანია, რომელმაც ხელშეკრულება დაუდო სახელმწიფოს კოლონიური და ამ ხელშეკრულებით გვეგზავნება ჩვენ თბილისიდან 150 კილომეტრის დაცილებით აეროპორტის შენობა საერთაშორისო მნიშვნელობის. აი ამ ყველაფერში გაყიდა საქართველო თუნდაც ამ არნოულის მერის მაგალითზე და მანაც ჩაიდინა უპრეცედენტო რამ რესტავრაციის მოგახსენებით. ანუ ხელისუფლების ჩამოშლა და გვევა დაწყებულია. თავარი ახლა ჩვენ მოვახდინოთ კონსოლიდირება. პირველ რიგში ეხება ეს პოლიტიკურ პარტიებს, ოპოზიციას. ეს პროცესი მიდის თქვენ ნახეთ ლებოსულ პარტიის ოფისში, იგივე მიტინგებზე, რუსთაველზე, ოპოზიციის დაახლოების პროცესი მიდის აღმავალი პროგრესული ტემპებით და მან უნდა მიგვიყვანოს იქამდე, რომ ჩვენ შევცვალოთ რეჟიმი. რეჟიმი უნდა შეიცვალოს არა პრემიერ-მინისტრების და მინისტრების შეცვლით, რაც ფაქტობრივად არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ივანიშვილი რჩება კვლავ მოქმედ და გადამწყვეტ ფიგურად. არამედ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნულებით, პარლამენტის თვით ლიკვიდაციით და ისეთი დემოკრატიული საარჩევნო გარემო შექმნით, სადაც ერთი მიცემული ხმა იქნება ერთი და არ იქნება 100 ან მილიონი, როგორც ხდება. ამიტომ წინ ძალიან დიდი ამოცანები გველოდება და მე იმედი მაქვს, რომ ამ მისიას ქართული პოლიტიკური სპექტრი ას დაგვეკისრა შევასრულებთ, ანუ განდევნით პოლიტიკიდან ბანკირ, ოლიგარქ აჩაღებს პირდაპირი გაგებით, რომელთა მიზანია რომ ჩაიგდონ ხელში პოლიტიკა მაღალი საბანკო საპროცენტო განაკუთვებისათვის, ეროვნული სიმდიდრის მითვისებისათვის, ეს იქნება მიწისზევით თუ მიწისქვევით, მთელი ქვეყნის შემოღობისათვის საკუთარ მამულად და საკუთარ კანტორად. აი ეს პროცესი ჩვენ უნდა ერთად დავასრულოთ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ოპოზიციურმა, იმიტომ რომ ჩვენ ერთად გვეკისრება მაინც პასუხისგებლობა იმისათვის, რომ აი ესენი მოუშვით ხელისუფლებაში და ჩვენ უნდა წარსულის ძალიან ძიმე შეცდომებზე ვისაუბროთ და სწორი დასკვნები გავაკეთოთ. ლებერალური პარტია ყველანაირად შეუწყობს ხელს ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის კონსოლიდაციას და ასეც ვაკეთებ და თქვენ ალბათ ამას ხედავთ. იმიტომ რომ დღეს ყველა ერთად უნდა ვთქვათ გადამწყვეტი სიტყვა. ცალცალკე სიმღერით ბრავალჟამიერი არ იმღერება და არც ქვეყანა დადგება ფეხზე. ამიტომ მე მინდოდა ეს ორი ფაქტურად ერთი საკითხი ხელისუფლების დაშლის თაობაზე გავუმეტანა მთავარ თემად და ახლა ველოდები თქვენს მოსაზრებებს, შეკითხვებს, თუ მოგერიდებათ აქტიურად დაწინებული ვარ წამოვა პოზიციები იმ მოვლენებზე, რომელიც ჩვენს თვალწინ დატრიალდა, ტრიალებს და კიდევ უფრო აქტიურად განვითარდება, მაგრამ უკვე ამჯერად ქვეყნის გადარჩენის კუთხით. ბატონო შალო, ესე იგი ამ მომენტისთვის ჯერჯერობით ერთი შეკითხვა არის, რომელიც გიორგი გვანცელმა დაწერა. იგი წერს: გამარჯობათ ბატონო შალო, ერთი კითხვა გვაქვს ემიგრანტებს. შესაძლებელია თუ არა თქვენი არჩევის შემთხვევაში დაითხოვოთ პარლამენტი? გთხოვთ უპასუხოთ. ეხლა ჩვენ პრეზიდენტად არჩევა ნიშნავს ივანიშვილის რეჟიმის დასრულებას. არც ეს პარლამენტი იქნება და არც ივანიშვილი იქნება იქ, სადაც ხედავთ. ის ქონება, რომელიც ჩვენ წაგვერთვა, წამოა ბიუჯეტში და წამოა ხალხის საკუთრებაში. მაგრამ ამაქამდე უნდა მივიდეთ. აქამდე რომ მივიდეთ, საჭიროა პოლიტიკური სპექტრის ერთიანობა სტრატეგიულ საკითხებში და შეთანხმება იმაზე, რომ პრეზიდენტის არჩევის შემდეგ ან პრეზიდენტის არჩევნების დღეს იქნება ვადამდელი რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები და ჩვენ უკვე ერთად დავაკომპლექტებთ უმაღლეს ხელისუფლებასაც, აღმასრულებელ ხელისუფლებასაც, საკანონმდებლო წარმომადგენლობასაც და უკვე ეს იქნება მოკლედ აი დროის ფერხულში ჩაბმა
ჩვენ აღარ დაგჭირდება გადაჯექი, გადმოჯექი და ამისათვის საბრძოლო და ქუჩაში სარბენი და საპროტესტო ასე ვთქვათ პრობლემები. ამიტომ ვიმეორე, ჩემი პრეზიდენტად არჩევა ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილი დამთავრებულია, რა თქმა უნდა. და მესმა დაიფაროს, რომ ვთქვათ, ისეთი ვინმე იქნას არჩეული პრეზიდენტად და ეს პერსპექტივა დღეს უკვე არ ჩანს არანაირად, რომელიც იქნება ივანიშვილის ნებისმიერსრულებელი ან მონა ბუნებით, რასაც ხედავ ზოგიერთ მაგალითზე, ეს იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული პიროვნება თავისი რესურსებით კიდევ შეძლებს ჩვენს აი გათელვა, გადათელვას გარკვეული ხნის განმავლობაში. ამიტომ ჩვენ აი ეს გათელვის დროს ესე გაგთელებს თუ სოფელი როგორც დიდოლი ლეკი ნაბაცავ ხარ, ნათქვამი. აი აღარ უნდა გავათელინოთ თავი და უნდა შევამჭიდროთ გარდამავალი პერიოდი რაც შეიძლება და არ გავჭიმოთ. აი ამისათვის არის საჯარო ოპოზიციური სპექტრის ერთიანობა, რომ ვადამდელი რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები მივიღოთ. ეხლა როგორ წარმოგიდგენია თქვენ რანაირად აიტანს ქვეყანა კიდევ შალელაშვილებს თავისი მილიარდიანი კრიპტოვალუტებითა და ბიტკოინების ბიზნესით, რომელსაც ჩვენს ხარჯზე აკეთებს ეს პიროვნება, რამდენხანს აიტანს ქვეყანა ვთქვათ ოქრიაშვილებს, რომელიც ერთლარიან წამალს ყიდის 20 ლარად და 25 ლარად. როდემდე შეიძლება აიტანოს ქვეყანა ის გორის მაჟორიტარი დეპუტატი, რომელმაც ყველა ტენდერი წაიღო და 1000 ლარს გადაუნაწილა სახელმწიფო ტენდერები მხედველობაში მაკრახიც, ხო? როდემდე შეიძლება აიტანოს ქვეყანა ვთქვათ კალაძეების ბოგინი ხელისუფლებაში და მათ მიერ ძარცვა ბიუჯეტის პირდაპირ გაგებით და თუნდაც აი 300 მილიონი ფეხბურთის განვითარებაზე მედის პირდაპირ კალაძე ყოველშვილების ოჯახში რო არაფერი ვთქვათ არსენალთან დათრეულ 80 ჰექტარ მილიარდი ღირებულების მიწას, რომელიც აი თბილისის ესოდან წაადგენდა და შეიძლებოდა იქ ჯერ ინვესტორი შემოგვეყანა, რომელიც ბიუჯეტში მილიარდს გადაიხდიდა და ეს თან ხაწავდა ქალაქის განვითარებისათვის, აი ძველი ავარიული უბნების რესტავრირებისათვის. ეხლა იმ დღეს მიწისძვრა იყო ვახშმოდის აღშემავდოს, ახლა ზამშვიდა ვახშმობა ჩემწოდებულად დაგიმალოთ, მაგრამ მიმოიწვის თავში დამარტყა, რომ როგორ იქნება ეს ჩვენი ჩოურეთ დაზალდევის რაიონის ნაწილი და იქით ის ავლაბარი არის ძალიან საშინელი მდგომარეობა, ალიზით ნაშენები სახლებია ჯერ კიდევ წინა საუკუნიდან, ცემენტიც არ არის გამოყენებული და ღმერთი გვინდობს ჯერჯერობით. ამიტომ ღმერთი გვეხმარება, მაგრამ ხელი ხომ უნდა გავაძლიეროთ, უნდა დაიწყოს აუბნების რესტავრაცია და ავარიული სახლებიდან იქ ჩამოიშლა ლესელიძეზე ერთ სახლს. ამან მთაწმინდის ძირის გამოთქმა დაიწყო, უკვე ჩამოიშალა იქაც რაღაცას აშენებს იმ თბილისის პანორამას პარკებში და მთაწმინდის მამადავითთან დაიძრა მთა. იქით დაუწყია უკვე ის რა ქვია იმ ნარიყალას თავზე და სოლოლაგის მაღლა პრაქტიკულად გადათხრილია მთელი თბილისი, გზები გაყვანილი და როგორც ჩანს აშენებს საცხოვრებელ უბნებს, რომელიც ეღრება ძალიან ძვირი და სადაც ძირითადად იყიდიან ახლა პირდაპირ ვთქვათ არაბეთიდან, ირანიდან ჩამოსული ჩვენი მეგობრები ამ ბინებს, ასე რომ ამ კაცს არავითარი მიზნები იმისა, რომ ქვეყანა განვითარდეს და ხალხს რამე ერგოს თავისი ქვეყნიდან და თავისი რესურსებიდან, არ აქვს ასეთი მიზნები. ალბათ რა ვიცი, ასეთი არაპატრიოტი კრიმინალი საქართველოს მაგალითზე არ ყოფილა. სხვა ქვეყნის მაგალითზე ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ იქ უბრალოდ არ მისცემდა საშუალებას პოლიტიკაში ასე ეჯეჯილა და ებოგინა და ასე ენიშნა მთავრობები, მინისტრები და ასე ეფორმებინა ქონება საკუთარ სახელზე. ამის უფლებას არც ერთი ერიდა ქვეყანა არ მისცემდა არავის. აგერ ახლა საწყალი კადაფი და დაკლეს უდაბნოში საფლავიც კი ფაქტურად გასაიდუმლოებელია დღემდე მისი, ეს ის კადაფია, რომელიც ახალგაზრდები რო დაქორწინდებოდნენ 65000 დოლარს ჩუქინდა იმ წუთში. და შუქი, გაზი, წყალი, ბენზინი და გაზი იყო სრულად უფასო ლიბიაში. მაგრამ არ მოუთმინეს თქვათ არადემოკრატიულობა. ეხლა ეს ყაჩაღიც არის და დიქტატორიც არის უკვე ოფიციალურად. ეხლა მე არავის არ ვაკეზებ, ზედმეტად რა ვაკეზებ უნდა ხალხი, სადაც არის დაბოღმილი და ძალიან გაბრაზებული, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რო გადავხედოთ შედარებითობის ასპექტს, ჩვენ მოკლა იშვიათი ბედის ხალხი ვართ, თუნდაც ოლიგარქიაში, თუნდაც ბანკირებში და თუნდაც დიქტატორებში. შემდეგ შეკითხვაზე გადავალ, ერთ-ერთი მაყურებელი წერს: ეგ არსად არ არის წამსვლელი ბიძნა ივანიშვილის გულისხმობს, მაგდენ ქონებას არ დათმობს და როგორ გინდათ რომ შევცვალოთ?
არა, როგორ არ არის წამშლელი? როგორ არაა წამშლელი? ხო დაინახეთ, რომ რაცა საშუალო დონის აქციამ ჩამოშალა ხელისუფლება, დაიწყო გენერალურ პროკურორის გადადგომით პროცესი და დამთავრდა პრემიერ-მინისტრის გადაყენებით. წამშლელი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას ეს ცხოველური ინსტინქტები განვითარებული აქვს და თუ დაინახავს საფრთხეს თავის ქონებაზე, ქვეყნის შიგნიდან თუ ქვეყნის გარედან, ის აუცილებლად შეიძლება რომ შეძლოს ბუშკებში წავიდეს და დათმოს ყველაფერი, მაგრამ აი ამაშია საქმე, რომ მან უნდა დააბრუნოს ის, რაც წაიღო უსამართლოდ და უკანონოდ. ეხლა რო აღარ დავიწყოთ ბევრი მიმოხილვა, მარტო მილიარდ ნახევარი დოლარის ოქროს მადანია გატანილი ქვეყნიდან, აი ივანიშვილის RMG და RMG Gold-ისა და Gold Copper-ია კიდე მეორე მკუჭავას იქ რუსის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. აი მაგათ მე გატანილია მილიარდ ნახევარი დოლარის ოქროს მადანი მარტო ალგეთიდან. და არც ერთი კაპი გადახდილი არ არის ბიუჯეტში. თუ გავითვალისწინებთ, რომ ყაჩაღების თვისება სამჯერ მაინც შეამცირონ მოგება, უნდა ჩავთვალოთ, რომ 5 მილიარდის ოქრო გატანილია ოქროს მადანი. ეს რა თქმა უნდა უნდა ანაზღაუროს. თავისი ანგარიშებიდან და ამ ანგარიშებსაც მიეხედება იქ ჩვენი უცხოელი მეგობრები, თქვენი ცით მე ხანდახან მუშაობენ თემაზე, უკვე ამწიფებენ იმ სიტუაციას, რომ აღნიშნული ანგარიშები იქნას დაბლოკილი, დაყენული, დაღადაღებული სხვადასხვა ფორმატებია სხვადასხვა ქვეყნებში და ის რაც საქართველოსთან იქნას აღებული და მიწვეული, დაბრუნდეს და დატრიალდეს ქვეყნის საფინანსო სივრცეში. ეს აუცილებლად გასაკეთებელია, მარტო ეხლა ჩაიმალოს და ძალაუფლება დათმოს და ეს შერჩეს რაც აიგო. ეს იქნება ის, რომ ზარალი გახდება უნაზაურებელი, არანაზაურებადი და რაც თავია მომავალი პოლიტიკოსები იზავენ იგივეს, არაერთხელ მითხოვს. პოლიტიკოსებს უნდა ედოთ მაგალითი წინამორბედმა, როგორ აგო პასუხი დასაბუთებულად და სამართლიანად. ჩადენილ ქმედებებს. ამიტომ ჩვენ ეს პრეცედენტი უნდა დავნერგოთ. ყველამ უნდა ვაგოთ პასუხი ჩვენს მიერ ჩადენილ ქმედებებს. თუ გავითვალისწინებთ, რომ პოლიტიკოსს მეტი პასუხისგებლობა აქვს და მეტი ევალება და მეტი უნდა გატოლოს, მან ყველაზე მაგრად უნდა აგოს პასუხი. და ამის შემდეგ დამყარდება ქვეყანაში ის დემოკრატიული წესწობილება და სამართლიანობა, რის თაობაზე ჩვენ მარტო ლოზუნგები გვესმის 30 წელი. შემდეგ გენადი ვარშანიძე გვეკითხება ასეთ რამეს: ბატონო შალვა, შემოვიარე მსოფლიო, ყველგან ხვდები ქართველებს ძალიან უჭირთ, ბოლო კაპიკებს გზავნიან სახლში, თვითონ კი დაჩაჩანაკებულები დადიან, კითხვა მაქვს, ბოლოს და ბოლოს ეღირსებათ სახლებში დაბრუნება ამ ადამიანებს? ამიტომ გვინდა ხელისუფლების შეცვლა, რომ გაიხსნას ყველა კარები, გაიხსნას ქართველებისათვის თავის სამშობლოში და აქედან გაქცევა არ იყოს ოცნება, პირიქით აქ დაბრუნება იყოს დიდი და შესრულებადი სურვილი. ახლა ყველა ღმერთმა დაიფაროს და დღეს მოხდა აგერ გერმანიის თავშესაფარში მოიკრა ქართველმა თავი, რომელიც იქ გადიოდა ამ საიმიგრაციო პროცედურებს და ამოწმებდნენ რამდენად ეკუთვნოდა მას თავშესაფარი ევროპის ამ წამყვან ქვეყანაში. სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა, რომ არასოდეს ქართველობა ძალით გაყავდათ აქედან და ყიდიდნენ სტამბულის ბაზრებზე და იანიჩარება და მამელუქება და არავინ არ მიდიოდა. იყო გაჭირვება, იყო შიმშილი, ყველაფერი იყო, მაგრამ იყო საარსებო გარემო. საარსებო გარემო მოუსპეს ხალხს. და აიძულეს, რომ გაეკეთებინათ ის, რაც არასოდეს არ ყოფილა ქართულის გენეტიკაში და ეხლა მე ძალიან შეშფოთებული და შეწუხებული ვარ იმით, რაც მოხდა გერმანიაში ამ ჩვენი ემიგრანტის მაგალითზე და მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო გერმანიას, რომ ჩემო ძვირფასებო, ფაშიზმისაგან ქართველებმა გაგანთავისუფლეს. უმაღლესი მთავარსარდალიც ქართველი იყო, 400,000 ქართველი ჩაწვა ბრძოლის ველზე, აი იქ ფაშიზმის დასამარცხებლად, დროშაც მელიტონ ქანთარია მაღმართა რეიხსტაგზე და ამიტომ გაითვალისწინეთ თქვენი პასუხისგებლობა, დღემდე უხდით თქვენ ებრაელებს მილიარდებს მიყენებული ზარალისათვის და ჩვენთვის კაფე კარგად დაგიხდიათ და იქ ხალხი მაინც შეიფარეთ, სანამ აქ სიტუაცია მოწესრიგდება. ან დაგვეხმარეთ აქტიურად გერმანიის პოლიტიკურ წრეებს მიმართავ იმაში, რომ აი ესეთ ხელისუფლებები არ მოვიდნენ აქ საქართველოში, როგორც არის ივანიშვილი და სხვანი და სხვა. და აქტიურად ამოიღეთ ხმა ევროკავშირსა და ევროპარლამენტში, როგორც ევრო სივრცის ჩამცემენტებელმა და წამყვანმა ქვეყანებმა. აი ეს თხოვნა მაქვს ძალიან დიდი და მეგობრული ჩემ გერმანელ მეგობრებთან. ვიცი ახლა იქ ძალიან ბევრი კარგად განწყობილი მოღვაწეა პოლიტიკურ სახელმწიფო სისტემაში, იგივე პრეზიდენტი შტაინმაიერი მეგობრობთ ჩვენ, შენახვედრები ვართ არაერთხელ, მაგრამ აი რატომ ვღაცა მობილიზება არ მიდის თავრობის პირველ რიგში და ხელისუფლების, რომ განუმარტოს ევროპის ქვეყნებს აქ არსებული მძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარება.
კი, ამბობენ რომ უსაფრთხო ქვეყანაა და ნუ დემოკრატია სულ რა დემოკრატია კი ნახეთ, ხო? მაგრამ მათ ხო შეუძლიათ უთხრა რომ აი ჩვენ ვერ ვაკმაყოფილებთ აი ამ ადამიანებს სამსახურით, ლუკმაპურით. აგერ გაეროს სტაცკუმ სიხილავდნენ ხო ვითომ უმრავლესობის ხო იმაზე კაცო წერია და ამიტომ მიეცი ბროები თავშაფარი და ნუ გამოაძევებთ. ნუ გამოყრით უკან. ამაზე შეუძლიათ მათ იმუშაო. იგივე ეს რეინტეგრაციის თუ კონფლიქტების მინისტრი როეს კალბატონი ციხელაშვილი დავანებოთ თავიმოს რომ მილიონერია. ნუ ასაბუთებს რომ მის ქმარია გერმანელი ბატონი მილიონერი და ნუ კი ბატონო ერთხელი მომმართოთ მაგრამ გაუკეთებია ისა რა ქვია ფირმა და ბიუჯეტიდან ასეულობით ათასობით ერიცხება მის მეუღლეს ლობისტობისათვის რომ საქართველოს გაუწიოს ლობისტობა გერმანიის მთავრობასთან. მამაცხოვრებლობა მე გაგიწევთ ლობისტობას სრულად უფასოდ. გეუბნებით პრეზიდენტს ვიცნობ ახლოს და გერმანიის სოციალ-დემოკრატებს რომლებიც იგარიან კოალიციური მთავრობის ის რა ლობისტობას ეწევა. სადმე აქვს ეს ფული? თუ ლობისტობა უნდა ჩავიდეს და იმ თავშაფრები მოიაროს სადაც ქართველები არიან გამოკეტილი და აგერ ზოგი თავს იკლავს. აი ეს არის ლობისტობა. და ეს არის საქმე. აი ესეთი მთავრობა ყავს. თავრე რამე წაგვიჯო. დანარჩენი ცოცხლები ვართ, ვრები ვართ, უმშეროთ ამოხდება სული ბანკის ვალებში, ამოგაძრობენ სულს, ეს არ აინტერესებს. ამიტომ ჩვენ მიდან თავრობა, რომელსაც აინტერესებს ჩვენი ყოფა, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სიცოცხლე. და მე თავის თავი გიბატონო. შემდეგ შეკითხვას გვისვამს დავით მეგენეი. 8 წუთი დავჭო, ხო? წუთამდე. და იგივე ეკითხება, რას ფიქრობთ ბატონო შალვა, თქვენ პირადად შეძლებთ ოპოზიციის გაერთიანებას და ერთიანი ძალების ბრძოლას რეჟიმის წინააღმდეგ? ოპოზიციას ვერავინ ვერ გაერთიანებს დრონ თუ არ გაერთიანა. დრონ ეპოქა. ქვეყნის მოთხოვნილებებმა. აი თავარია აი ამ ეპოქის მოთხოვნა ვიგრძნოთ. ყველა პოლიტიკოსმა. გავაცნობიეროთ, გავითავისოთ. და დღეს ეს პროცესი მიდის და მე ძალიან მოგופილი ვარ რომ რაღაც წვლილს ამ საქმეში, ამ დიდ საქმეში ვასრულებ და მოხარული ვარ რომ აი აბსოლუტურად შეუთავსებელი ერთ შეხვედრით პოლიტიკოსები თავიანთ ორიენტაციით, ბიოგრაფიით, წარსული და დღევანდელობით დღეს ჩვენთან ერთად შედან და ქვეყნის მომავალზე მსჯელობენ და ბჭობენ. ეს ძალიან კარგი დასაწყისია და ჩვენ არაფერს არ დავაკლებთ ამ საქმის პირობას გაცილებთ. კომენტარებში ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა დაწერა რომ ნაცებთან რა გინდოდა თუ იგულისხმება აქცია რუსთავის პროსპექტზე და შემდეგ გარკვეული ის გამოწვია ამ კომენტარმა ორაზროვნება ხალხში და იქნებ განმარტოთ რა იყო თავი მიზანი. ნაცები დღეს აქტუალური პრობლემა არ არის. ნაცები როცა იყვნენ აქტუალური ჩემზე მეტი მაცინამდე არავის არ უძოლია. თუ იმ შევენდებობა გამოვიდნენ და დამიჯდნენ პირდაპირ ეთერში. დღეს აქტუალური ივანიშვილის რეჟიმის მოცილება. და ამ საქმეში ყველა ნაცი, ლეიბორისტი, კონსერვატორი, სოციალ-დემოკრატი, მემარცხენე, მემარჯვენე უნდა გაერთიანდეს. რუსთაველის პროსპექტზე იყო ხალხის მრისხანება, მიზეზი გახდათ შვილმოკლული მამების ვაება და გოდება, მაგრამ ფაქტიური გარემოება და გამომწვევი საფუძვლები გახდათ ოლიგარქიული რეჟიმი, რომელიც შეუდგა ხალხის განადგურებას, ქვეყნის ლიკვიდაციას, პოლიტიკის პრივატიზაციას. ეს კონდა გაცნობრებული ყველა სიგვინც მოდიოდა რეგიტი მოკალაკეც პოლიტიკოსიც და სხვადასხვა არ დავმალავთ რა თქმა უნდა პარტიამა ამ საქმის ორგანიზებაში ლომისული შეიტანეს და სწორებლებ არც კონდა მართალია ახლა აქტიურ ტრიბუნაზე არ ჩვენდით მაგრამ ეს ჩვარგებარებოთ რომ ორგანიზაციულ საქმიანობას ახლა მარტო შემოგული მაები ვერ მოაგوارებდნენ და ვერც ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები ეს ძალიან კარგი საბრძოლო გამოცდილება მიიღო ოპოზიციამაც და ხალხმაც და შედეგიანი მინიმუმ ნუ მართალია მარიონეტი და სატელიტი მაგრამ თავრობა ვიმსხვერპლეთ ის გადამდგარი აი ამ წუთი. ამჯერად ზე დიდი გამარჯვება. შორენა ფაკაძე გვეკითხება ასეთ რაღაცას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შესახებ რაიმე გეგმა თუ გაქვთო? ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას გეგმა კი არ სჭირდება, არამედ მას 24 საათიანი ბრძოლა და მუშაობა ესაჭიროება პოლიტიკური სპექტრიდან ყველა მიმართულებით. საიდანაც კი პატარა სხივი შეიძლება გამოქრდეს და პირველ რიგში აი ეს რაც მე ადრე მოგახსენეთ არაერთხელ, სოხუმი უნდა გამოცხადდეს საქართველოს დედაქალაქად და სამუდამოდ მოიბათ იურიდიულად, კონსტიტუციურად, აი ეს ქალაქი და ეს რეგიონი ჩვენზე. ცხინვალი უნდა გამოცხადდეს საპარლამენტო ქალაქად და იქვე აშენდეს პარლამენტი მერგნებთან, პარლამენტის შენობა. და ყველა თანამდებობის პირი, ვინც არის აი ამ ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში, თანამდებობაზე უნდა დაისვას საერთაშორისო ძებნაზე. მათ ფეხქვეშ ქართულ მიზე უნდა დაიწყოს. ამით უნდა დაიწყოს და მერე დამლაპარაკებლები დაგულაპარაკებიან, კომპრომისებიც მერე იქნება და ყველაფერი. ჩვენ თუ ეს არ გამოაჩენთ და ვიტყვით რომ აი გაგებით უნდა შევხვდეთ შემოღობას, ჩვენი შვილების დახოცვას,
იმ პროვოკაციებს, რაც იქ ხდება და იმ ასიმილაციას, რაც ქართულების მიმართ იქ ტარდება, სკოლების დახურვიდან დაწყებული და აი ენის დევნა და ქართველობისათვის რეპრესიები, აი ამას თუ ასე უყურეთ ადეკვატური ღონისძიების გარეშე, რა თქმა უნდა, დაბრუნება ძალიან გადაიდება. ამიტომ ეს ძალიან ცოტ საბარგო თემაა, ხანგრძლივად საბარგო, მაგრამ თავი ამით უნდა დავიწყოთ. აი იურიდიული ნორმები ხო ჩვენ ხელშია, აი კონსტიტუცია. ეს შეცვლა შეუძლია აფხაზ სეპარატისტებს თუ ცხინვალ სეპარატისტებს თუ რუსებს? არა, ჩვენ მე შეცვლა. ჩავწეროთ რომ საქართველოს დედაქალაქია სოხუმი. ეს იქნება შემოტრიალება პროცესების უკან. მთელი მსოფლიო ჩაიხედავს რომ ვა, საქართველოს დედაქალაქი სოხუმი ყოფილა და ეს საფხაზები საიდან გამოვიდნენ? ვინ არის შამბა მამბა თუ რა ქვია ხიჯიმბა თუ ხაჯიმბა? ყველას გაუჩნდება კითხვა. სრულიად ჩაიშლება მთელი ის სამართლებრივი საერთაშორისო პროცესი, რომელიც ააწყვეს სეპარატისტებმა და ააწყვეს არც თუ ცუდად, სირიამ უკვე აღიარა რამდენიმე კვირაში. აღიარა უკვე დამოუკიდებლობა აფხაზეთის. ეხლა ზოგმა შეიძლება გაიცინოს, მაგრამ სირია არაბთა ლიგის წევრია და პირდაპირ გავლენას ახდენს მთელი არაბული სამყაროს ინტერესებსა და გადაწყვეტილებებზე. ეს ძალიან ცუდი რამეა და ეს გამოჩნდა იქიდანაც, რომ აი ამ წუთში იორდანიის დელეგაციაზე სოხუმში ახლა იმათას თუ აღიარეს, ეს ცუდი პროცესი იქნება. ამიტომ იურიდიულად ჩვენ უნდა გავცხვიტოთ ეს პროცესი და შევიკრათ უნდა, შემოვიტაცოთ უნდა სოხუმი და აფხაზეთი ჩვენს იურიდიულ სივრცეში. ამას ვიმორებ, ჩვენს მე დებრები ვერ გააკეთებს. ჩვენ საერთოდ ჩვენ რო ჯერ უცხოში ვლანძღავთ ვიღაც ვიღაცებს და ჩვენ გასაკეთებელს იმართოთ რომ გააკეთოთ. ამიტომ ეს საქმე არის აი ესეთი, რომელიც 24 საათიან, აი 24 საათი თუ არის დღეღამეში 25 საათიან ბრძოლას მოითხოვს. და ამისათვის ჩვენ მზადდებით. ბატონი ლაშა ფაჩოშვილი წერს, რომ ჩემი კითხვა გააჟღერეთ, დრო ცოტა გრჩებაო და ბატონ ლაშა, თქვენი კითხვა საწუხლო და არ გვაქვს, არ ჩანს აქ და კარგი შემოთ თქვენ. იგივე კიდევ ის ხელახლა თუ დაიწყეს. ხო, აქ წერს, რომ მრავალპარტიულობა უნდა გაუქმდეს. ეს მაპატიეს, მაგრამ არის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის იდეოლოგია. ივანიშვილი რა იდეოლოგიით მოვიდა? რომ პარტიები არ ვარგანო, პოლიტიკოსები არ ვარგანო. აი ჩვენ მოვალთ, უფასოფულს მოგცემთ, ძველვალებს ჩამოგაწერთ, გადასახადებს გაგინახევრებთ, თვითოსოფელს 5 მილიონს მიცემთ. აი ჩვენს და ვсё. ყველაფერი დამთავრდა აბსოლუტურად. მოსპო პოლიტიკა მოსპო პოლიტიკაში. ამიტომ სანამ პოლიტიკა იქნება მოსპობილი პოლიტიკაში და სანამ ანტიპარტიული იდეოლოგია იქნება ვიღაცისთვის დამაჯერებელი, ეს იქნება იგივე რომ თვითფრინავი აფრინდეს ჰაერში, პილოტი გადმოაგდონ შტურვალიდან დაბლამ გზავრებმა და უკვე არიცოდნენ როგორ დაჯდნენ უსაფრთხო აეროპორტში, რა თქმა უნდა. ამ კონდის კატასტროფა იქნება გარანტირებული. ამიტომ ჩვენ ხომალდზე უნდა დავაბრუნოთ პილოტები. პილოტები არიან პოლიტიკოსები, პარტიები. ავები, კარგები, ოხრები, ავანტიურისტები, თუ რაც მათ ერთმანეთთან ურთიერთობის ფორმატი იციან და თუ ერთი ძალიან ბევრ შეჯამს და მოიპარავს, ის მეორე ამ ხელს აუცილებლად. მაგრამ როცა ბანკირები ყავთ ხელისუფლებაში, ისინი იმ საერთო საიდუმლოს გარეთ არ გამოიტანენ და გაგრძელდება ის, რაც რასაც დღეს ხედავთ. ამიტომ პოლიტიკაზე და პარტიებზე უარი თქმა ნიშნავს, რომ სახელმწიფოს დამოუკიდებლობაზე ამბობო არს. მაშინ თქვა უარი მოქალაქეობაზე. გვიშლის ხეს ეს მოქალაქეობა და აი თქვა რუსეთში არ გვიშვებენ საქართველოს მოქალაქის სტატუსი რო გვაქვს. იქნება მოქალაქეობის არქონის გამო გაგვიშვებენ. თქვით თქვა უარი კონსტიტუციაზე. სახელმწიფოს აუცილებელი ატრიბუტია. თქვა უარი დროშაზე. თქვა უარი ჰიმნზე. თქვა თუ არის სახელმწიფო უნივერსიტეტზე, ნუ იდიოტიზმია ამის თქმა, რომ არ გვინდა პარტიები. მეორე ამბავია, როგორი პარტია გვინდა? და რომელი პარტია უკეთესი სხვაზე? ან მისაღები ჩვენთვის. ეს უნდა თავისუფალ არჩევნებში გაიგოს. ამიტომ სანამ აი შუა უნდა გაიკრიფოს და პარტიები არ გვინდა და პოლიტიკოსები ცუდები არიან და ბანკირები ჯობია და ქველმოქმედები ბიზნესმენები ჯობია, აი ეს უბედურება გვექნება. ჯერჯერობით ამ იდეოლოგიამ გამოიმარჯვებდი და მოვიდით ახამდე. იმედი ახლა ამოიყრიან თავიდან ამ ივანიშვილის შხამს, რომელიც შეუშვა ხალხის ცნობიერებაში ანტიპარტიული იდეოლოგიის სახით. და ბოლოს ლაშა ფაჩოშვილმა, რომელიც წერდა, რომ ჩემი კითხვა დასვითონ, ასეთ რაღაც დაწერა: სომხების მიერ დევნილების რეზოლუციის მხარ დაუჭერლობა. მე მეტი კითხვა არ მქონია, ნუ ცოტა ბუნდოვანი შინ არის. არა, ბუნდოვანი არ არის, ეს გულისკივილია. მადლობთ ეს კითხვა დასვით. მე ძალიან მტკივა გული, იცით რომ სომხები არიან ჩვენი ძმები. ისტორიულადაც, ბერწილად გენეტიკურადაც და ისინი არიან ძალიან სამაყო მოქალაქეები საქართველოსი. მე არ დამოვიწყდება ჩემი კლასელი ვახტანგ ნიკირტიჩევი, რომელიც დაიღუპა აფხაზეთის ომში, მხარდამხარი ბრძოდა და შეეწირა ამ დიდ ქართულ საქმეს და უამრავი სომეხი დაიღუპა კიდევ იმ ომში. ამდენად სწორად გამიგეთ, მე რასაც ვიტყვი. ერევნის პოლიტიკა
და საქართველოს მიმართ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხში არის დანაშაულებრივი. ყველა კენჭისხრაზე, გაეროში, ერევანი აძლევს წინააღმდეგ ხმას, რომ დაბრუნდნენ დევნილები აფხაზეთში და ტერიტორიული მთლიანობა იქნას აღდგენილი. და ალბათ ამას უნდა ბოლო მოედოს. არ გვინდა ჩვენ ესე იგი ფარისეულობა და იმის ყალბად გაჟღერება, რომ ძალიან დიდი პოლიტიკური მეგობრები ვართ. პოლიტიკაში საერთოდ მეგობრები ძალიან პირობითი რაღაცა ეს ცნობილია. მუდმივი ინტერესებია პოლიტიკა და თუ ის არ ემთხვევა, იქ ზოგჯერ ის კი არა, აგერ არაბებს 40 სახელმწიფო აქვს, 30 და ბევრს ომი აქვს ერთმანეთში. ანუ არაბობაც არშველის. ახლა აგერ უკრაინელები და რუსები სლავებია, მაგრამ აი ომამდეა მისული. ომია უფრო ფაქტიურად რა მისული. ანუ ერთიერონებაც კი არშველის, აი პოლიტიკა ისეთ სული რაღაცა და მითუმეტეს ახლა კი გასაგებია სხვადასხვა ინტერესები. გვაქვს იმ გაგებით, რომ თქვა სომხეთი არის ევრაზიის კავშირის წევრი, რუსეთის მოკავშირე, ჩვენ პროდასავლურ ორბიტაზე ვართ. გასაგებია ისიც, რომ თქვა იქ ყარაბახის პრობლემა დგას და იქ რაღაც ისეთი ძულებულია, რომ ვიღაცას კომპრომისები გაუკეთოს ერევანმა, მაგრამ აი ეს განგრძნობადი და უკვე 20 წელია რო არიცულება პოზიცია გაეროში, რომ ვანუატუს და ის რა ქვია კიდევ ნიკარაგუას და ვენესუელას გვერდით, რომ სომხეთის თავობა ჩვენს ამ გაძლევს ხმას, ეს არის პირდაპირ ქართველებზე და სომხებზე ნასრული, ნუ მინიმუმ ხვა აღარ მინდა ხო უფრო იქით გავიდეთ. და ამიტომ სომხო პოლიტიკურ სპექტრონ დასაპარაგებელია და გასაკვირი ეს საკითხი. ამ უნდა აგვიხსნა, რომ ეს ჭირდებათ მათ იმისათვის, რომ თქვათ რაც ძალიან სერიოზული სახელმწიფო ინტერესი დაიგმოყოფილონ და კი ბატონო დიპლომატიურად მათ სიგეთეს შეიძლება ამაზე დახუჭოთ თვალი. ან თუ ეხლა ეს ჭირდებათ იმისათვის, რომ მართლა გადაწყვეტილი აფხაზეთი საქართველოს ჩამოცილდეს და იქ ბაგრამიანის ბატალიონის ბანდიტები, რომლებიც გვებძოდნენ დაუჯელი და დაითრეოდნენ და იუბილეებს იხდით და ამასეთ იუბილე გადაუხდით ბატალიონის შექმნის და მთელი ეს სომხური პრესაში გამოჩენილია. ეგენი ინტერპოლით უნდა ეძებნებოდნენ. აი სწორედ ამას ვამბობ. შეიძლება ბაგრამიანის ბატალიონის ხელმძღვანელები ინტერპოლით არ იძებნებოდნენ. პირდაპირ ქართულ სომხურ მეგობრობას აუფეთქეს ბომბი თავის დროზე მაგათ. ჰა? ამიტომ გასარკვევია რა, გასარკვევია, მაგრამ ეს გარკვეული ჯობია წავიდეს არ მიტინგების დონეზე და ემოციების დონეზე, არამედ პოლიტიკოსებს შორის და ნუ ჯერჯერობით საქართველოსში ხელისუფლების პოლიტიკოსები არ ხავს და ემეთ ეს პოლიტიკოსები რომ მოვლენ, მე გარკვევია თავიანთ კოლეგებთან ამ საკითხს საკმაოდ სახელმწიფოებრივად და ორი ერის ინტერესების ფონდში. მამასობა შეგეძლოთ გადავწით უკვე ჩვენს ქრონომეტრაჟს და ალბათ ჯობია უკვე შემდეგ ხუჩაბათამდე დავაშვებოთ ჩვენს Facebook მაყურებელს და გავაგზავნოთ შემდეგ საინტერესო საუბარს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ და ვისურვებთ რომ ყოველ ხუჩაბათს ასეთ კამბიები მეთქვას რაც დღეს მოგახსენეთ. დაიწყო ივანიშვილის რეჟიმის ჩამოშლა. გილოცავთ და გილოცავთ.